წამება დიდი ხანია დაფუძნებული არის და ახლობთ 85 წელიწადია შესაბამისად აქედან გამომდინარე თითქმის მთელი აგრეგატები რაც არის წყობრიდან გამოსულია ამორტიზირებულია და დასახლებებს ასეთ ამორტიზირებულ პირობებში უწევთ მუშაობა. მოძველებული ტექნიკები არის კრანი, ხილური ელამწეები და ფაქტიურად როგორ არის იცით რომ გვიწევს ფიზიკურად გაორმაგებული მუშაობა. და ეს ხუდური ამწებს ელამწეებს არ აქვს შემინვა, არ აქვს გაგრილება, ასევე მოუწესრიგებელია ელექტროგაყვანილობები. ხილური ელამწე იყო დაზიანებული, რომელზედაც მე პირადად მუშაობდი და არაერთხელ გამიფრთხილებია ადმინისტრაცია, რომ კრანი არის დაბზარული და არ შეიძლება მისი მუშაობა. ეს არამარტო ჩემ მე მიქმნიდა საფრთხეს, არამედ იქ ქვემოთ ყოფსაც საფრთხეს უქმნიდა. არაერთი სიტყვიერი გაფრთხილება. ავდექით მე მივაწოდეთ წერილობრივ, წერილობრივ ისე გამოვიდა, რომ პასუხი არ გაგვცეს, ავდექი და კრანი გაუჩერე. ამ კრანის გაჩერების შედეგად თავისთავად ატეხეს ერთი ამბავი განგაში, რა თქვია, კრანი გააჩერეთ. ჩამოვიდა ადმინისტრაციიდან დირექტორი ჩამოვიდა და როდესაც მე ვანახე, მერე დარწმუნდნენ, თურმე კრანი ავარიულ მდგომარეობაში ყოფილა და არ შეიძლებოდა მისი მუშაობა. იყო წარსულში ასეთი შემთხვევა, ის ჯაჭვიე, რომელიც იყო ჩამბული მიმაზე კაკუზე, მოწყდა, ჩამოვარდა და მუშამოსამსახურემ ლავიწის ზვალი დაეშავა. იყო ესეთი შემთხვევა, რომ ტრავერსი, დიდი ტრავერსი, რითაც ხდება ამ ცხელი ლითონის აღება და დაკიდება ამ იმაზე, მოწყდა ის მთლიანად და ამ მაქაზის ფეხზე დაეცა და ეს მარჯვენა ფეხი მოწყვიტა მთლიანად და ხეიბარი გახდა. იყო ასეთი შემთხვევა კიდე, რომ ელექტროძაბვის დარტყმის შედეგად ადამიანი გარდაიცვალა. დღესდღეობითაც ის კრანი არ არის ჩამოღებული, ისევე ის კრანი არის, მე პირადად არავდივარ. და ახლა არიან ბიჭები, რომლებიც აი როგორ გითხრათ რა, ეშინიათ რა, იმის გამო რომ არ გაანთავისუფლონ სამსახურიდან და მათ ბევრჯერ მიგვია მე მათთვის, რომ არ შეიძლება რა ამ კრანის მუშაობა. ასევე ხშირია შემთხვევები, როდესაც სოველი მადანის მიწოდების დროს ხდება ხოლმე ღუმელიდან კაზმის ამოფრქვევა და ამ კაზმის ცხელი კაზმის ამოფრქვევის შედეგად ხშირია შემთხვევები დამწვრობის და უბედური შემთხვევების და ტრავმების. ფეროში არის ძალიან მაღალი დამტვერიანების დონე. ხშირად იმდენად დიდია დამტვერიანება და მტვერი იმდენად სქელია, რომ სამუშაო ადგილზე ადამიანების გარჩევა ვერ ხდება. უსაფრთხოების სამსახური ჩვენთან არსებობს, შიგნით წარმოებაში არსებობს, მაგრამ როგორც ყოველთვის ის მოდის და ამბობს, რომ კი, ეს მართალი ხარ შენ, რომ არის საფრთხის შემცველი, მაგრამ იმას არანარი პერკეტი არ გააჩინა იმის, რომ ამის რაღაცა აღმოფხვრა რა გააკეთოს, იმიტომ რომ ადმინისტრაცია ამაში არ არის მაინდამაინც დაინტერესებული და არ უწყობს ხელს მუშას, რომ რაღაცა უსაფრთხო პირობები შეეხება. სხვა სპეცდანსაცმელი და სპეცუკები, აი როდესაც დაარსდა ალბათ ეს ქარხანა, აქ დროინდელი არის ნაბდები. რისი ჩაცმას და იმით მუშაობა შეუძლებელი არის. იმხელა ტემპერატურა არის გამოშვების დროს, რომ ვერ იგუებ ტანზე, ამხელა სისქეს. მე სველდები, რო სველდება ეს ნაბადი, ასაწევად ძნელია, მოძრაობაში დიდი ძნელია. თან ისეთი სპეციფიკური სუნი აქვს თვითონ ნაბდებს, რომ დაუმუშავებელი მასალით არის, მე მგონი შეგერით. 80 წლის მერე მუშაობ. ქურაზე იყო ვენტილიაცია. ახლა აღარ არის. არავითარი გაგრილების სისტემა არ არსებობს. სიცხეში დამერწმუნეთ გარეთ, როცა 40 და 42 და 39 გრადუსი არის და შიგნით ღუმელებთან, რომელიც მუშაობს 15-16 მეგავატზე, ა ტემპერატურასაც გამოყოფთ, მოგეხსენებათ ის, იმ პერიოდში გაგრილების გარეშე რომ მუშაობს ადამიანი, ამას არ გასაძლისის პირობა ნავდად არ ქვია. ფერას მუშაობ ვერღებულობს იმ ნაზღაურებას, რა სამუშაოსაც, რა სამუშაო შესრულებას იმას უწევს და რა პირობებში მუშაობას იმას უწევს. თავისთავად ექსპლუატირებული. მე ვიმაჩნია მაგალითად ადამიანს, რომელსაც იმაზე მეც აკეთებიო და იმაზე ნაკლები ანაზღაურებით რაც ეკუთვნის მაქვს, ეს მე მგონია რომ ექსპლუატაცია არის, სხვანაირად ამას ვერ აკმაყოფილებ. ეს 21 საუკუნეა და იმ პირობებში, რა პირობებშიდაც ფეროს მუშებს უწევთ მუშაობა და ალბათ
მე-20 საუკუნის დასაწყისი რო იყო რა ინდონეზი არიან ესენც. არ აქვს ნორმალური შრომის პირობები, არ არის დაცული მისი უსაფრთხოება, არ არის დაცული მისი უფლებებიც, ხდება დისკრიმინაციაც. ყოველ დღე მუშისთვის, ფეროში დასაქმებულისთვის არის საფრთხის შემცველი. რასაც ჩვენ ვაკეთებ ჩვენი აზნაურებას, შრომის ძალიან დაბალი. შეგულება დაგვაკარგინეს. რამოდენიმე დღე მოგვაკლდა 17 საათებს რასაც ვმუშაობთ. დაგანაკვეთოს არ გვაძლევენ. კი უნდა ვიმუშაოთ, მაგრამ ყველაფერს აქვს საზღვარი, უნდა ვიმუშაოთ ისე რომ შევძლოთ სახში მისვლა და სახში ცოლშვილს რომ მოვეფეროთ და დავისვენოთ ნორმალურად და ადამიანურად და დრო ბოლო-ბოლო რობოტები არ ვარ ჩვენს და ეს ფირმა ალბათ ამას ფიქრობს რომ მე რა თუცა იქცევ აგერე გავაგდე ფაგერ 2000 კაცი მყავს კიდე ეგერე რიგში შამოვა შემევიყვან ახალნაკაც ეს ასე არ მოხდება მე მგონია და მე მგონი ეს ხალხი ისე არის რომ უბიძგებს ამ ხალხს იმისათვის რომ მართლა რაღაცა აიღონ ხელში და რევოლუცია მოუხდინონ და რაღაცა მოუხდინონ. არ დაგვიტოვებია არც ერთი ინსტანცია, არც სასამართლო, არც არ არსებობს ალბათ ისეთი რამე რაც არ გაგვიკეთებია. დღემდე ჩვენ რამოდენიმე საქმე გვაქვს წარმოებაში და სასამართლო წარმოებაში. თუმცა მიუხედავად იმისა რომ სასამართლო დადგენილებამაც ჩვენი მოთხოვნები კანონიერად ცნო თელდიკ პუნქტებში და თელდიკ მუხლებში მიუხედავად ამისა ადმინისტრაცია მაინც არ ასრულებს თავის ნაკის ვალდებულებას იგივე ღამის საათებთან დაკავშირებით რომელზედაც სასამართლო გამამართლებელი განაჩენი გამოიტანა ჩვენ სასარგებლოდ იგივე ამ უხელფასო შეგულებასთან დაკავშირებით ასევე სასამართლომ გაამართლა ჩვენი მოთხოვნა იმისა რომ უნდა შექმნილიყო საერთო სამუშაო ჯგუფი კომისია ეგრეთ წოდებული რომელიც შეისწავლიდა სამუშაო ადგილებზე სხვადასხვა პრობლემებს და მოხდებოდა ერთად ამ პრობლემებს აღმოფხვრა არ ხდება მაინც დღემდე არ არსებობს არ მუშაობს ეს კომისია და საერთოდ კიდევ ერთხელ ვიმეორებ ადმინისტრაცია ყველანაირად ცდილობს რომ ignorirება გააკეთოს ჩვენი მოთხოვნების. არ გააჭრა ამან ამ პირობებს არ გააჭრა იმიტომ რომ ჯერ ესეთი თვითონ ამათ ამათვის მე მგონი სულ ერთია რა იქნება და მერე მეორე კიდე რომ არ ყავს რაიმე ისეთი მაკონტროლებელი ძალა რომელსაც შეუძლია რომ გააკონტროლოს და მოუდგეს ადამიანს ადამიანურად და დაუჭიროს მუშას კი მე ვითხოვ ხო და მოვიდეს ვინმე და დამიმკისოს რომ შე რო ითხო კითხო მაგრამ არ გეკუთვნის მაგრამ ვაი და მეკუთვნის და ხო ვიჩაგრები მე მარტო ის არკმარა რომ კანონში გაწერო რომ მუშას ეკუთვნის ღამის საათების განსხვავებული ტარიფით ანაზღაურება ან ეკუთვნის დაუშვათ ფასიანი შეფუბულება, დეკრეტული შეფუბულება იქნება თუ რაღაც. უნდა არსებობს რაღაც საღმასრულებელი ბერკეტი, რომლითაც სახელმწიფო იძულებულს გახდეს ინვესტორს აღასრულოს ის ვალდებულებები და ის მეველებები, რაც მას კანონით აქვს სახელმწიფოს წინაშე ნაკისრი. მაგ დავიცოთ კი ბატონო, ინვესტორების ის რა ქვია, უფლებები და არ შევეხოთ ამ ინვესტორებს, კი ბატონო, არ მაქვს პრობლემა ჩამოვიდეს ზესტაფონში, რაც უფრო მეტი ფაბრიკა გარდნები იმუშავებს, ჩემთვისაც უკეთესია და სხვისთვისაც, მაგრამ ეს ხო იმას არნიშნავს, რომ ჩამოსული იქნება თუ ადგილობრივი ინვესტორი იქნება, მონათ უნდა გამიხადოს. მეც მაქვს ხო ჩემი უფლება, მეც ხო თავისუფალი ადამიანი ვარ, მეც ხო მაქვს ჩემი არჩევანი. ზევიდან არ მაგიყურებოდეს რა, არც უფროსი, არც უფროსი და ჩაოლებრივი ადამიანია ეს ისა ჩაოლებრივი ვარ ჩვენ და ზევიდან რომ დახჩერებია უფროსი და იმ ხელა ძალა უფლება რა დროსაც მინდა გაგაგდებ, რა დროსაც მინდა დაქტოვებ რა, ეგრე ხო არ არის რა. მოსაუბრო თავისუფლად მოვილაპარაკოთ, ხო რაღაც ახლავნაც გორყავდეს რომ ვერა ვერეუნებოდე რამის თქმა გინდოდეს რაღაცა ვერეუნებოდე იმის გამო რომ გეტყვისო შენ ასეთ უარგინა და ვაი წადი სახლში. წადი სახლში და ეშინია შენი ოჯახის რომ ოჯახს მიგირჩეს. წადი მარა, სამართალი. ეს ახლა ინვესტორი ჩამოდის ქვეყანაში იმის გულით რომ იაფი მუშა ხელი იშოვოს და გაცილებით მეტი ფული იშოვოს და თუ კი ეს სახელმწიფოს ბალანსზე იქნება მთელი ბიუჯეტი და მთელი შემოსავალი სახელმწიფოს დარჩება ხო? კი ინვესტორი რაღაცა გადასახადს უხდის სახელმწიფოს და შედის ბიუჯეტში რაღაცა თანხებ და გარკვეული რაოდენობით დაუშვათ მუშა ხელის ხავს დასაქმებული მაგრამ თუ კი მთლიანად სახელმწიფო გააკონტროლოს ამ სტრუქტურას ხო უკვე მეტი დასაქმების საშუალება ექნება სახელმწიფოს, იმიტომ რომ სახელმწიფო მეტად არის ვალდებული თავის მოქალაქეები დაასაქმოს, ვიდრე უცხოელი ინვესტორი. სტრატეგიული ობიექტების ნაციონალიზაცია უნდა მოხდეს.